ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმში მუზეუმების საერთაშორისო დღე ტრადიციულად კონფერენციით გაიხსნა. წლევანდელი თემა საქართველო-უკრაინის ურთიერთობა, უფრო კონკრეტულად კი გენიჩესკი-ოზურგეთის მეგობრობა გახლდათ. Გამომცვლელებმა აღნიშნულ თემაზე საინტერესო დისაუბრეს და ჩვენი ქალაქის დამეგობრების ისტორია დეტალურად გაიხსენეს. Უკვე მოგვიანებით მუზეუმის მეორე სართულზე მოხდა დროებითი გამოფენის გახსნა, სადაც წარმოდგენილი იყო მუზეუმში დაცული მხატვრული ტილოები. Ქართული სამოსის დღესთან დაკავშირებით დარბაზშივე იყვნენ ეროვნულ სამოსში გამოწყობილი ახალგაზრდები. ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმს სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა. Am etapistul istoriei ulcere sa expoziție de arbaze bis moțcova știrdeba, ro muzeul masrul pasovani mușaoba de dam toaliere bis mireba șețos. Ez muzeul mai bis serta și ori se odrie de zalian sa intereso, honizie bis moțmeni vitavit ozurgetis istoriul muzeul și sa dați gaimarta zalian sa intereso conferenția, romlin ftavari tema. Საქართველო უკრაინის ურთიერთობა იყო, შემდეგ კონკრეტულად ოზურგეთის და გენიჩესკის ურთიერთობა იყო. Გამოფენის მუზეუმის მეორე სართულზე გარკვეული გამოფენა, ძალიან საინტერესო გამოფენა, თუმცა ჯერჯერობით პროექტი არსებობს, ვიცით, მაგრამ ჯერჯერობით საექსპოზიციო დარბაზი არ არის მოწყობილი, რომელიც გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული. ოზურგეთის სამუზეუმო გაერთიანება მუზეუმების საერთაშორისო კვირეულ ძალიან საინტერესო მასალით ხდება. Ჩვენ სპეციალურად გავაკეთეთ ეს, იმიტომ რომ დღევანდელ მოსულ სტუმრებს ენახა მხატვრული ტილოები, მასალები თუ რა ინახება ჩვენთან მუზეუმში და იმედია, რომ დღესაც დაფინანსდება ის პროექტი, რაც ისახავს მიზნად ისტორიული მუზეუმის ექსპოზიციის მოწყობას და შიგა ინტერიერის, ამის შემდეგ უკვე სპეციალურ დიახს. Proiectul მზად არის უკვე, უბრალოდ უნდა განხორციელდეს ახლა ეს და ამის შემდეგ ოზურგეთს ექნება ერთ-ერთი საუკეთესო მუზეუმი საქართველოში. Იგი 86 წლისაა უკვე ტრადიციული თავისი ტრადიციებით, მაგრამ ჩვენ იმ ხელა სიძველეები გაგვაჩნია მუზეუმში, რომ აბსოლუტურად სოფლიოს ნებისმიერ მუზეუმ შეშურდება და ამიტომ ოზურგეთლები და აქ ჩამოსული სტუმრები იქნენია მადლობლები, რომ ნახენ ასეთი გამოფენა. Იმეც ვიტოვებთ, რომ მომავალ სამუზეუმო დღეს ოზურგეთის ისტორიული მუზეუმი სრულყოფილი გამოფენითა და საექსპოზიციო დარბაზებით შეხვდება.